გასავლეთ საქართველოში ხელისუფლების შეცვლა სჭირდება, ასე ეხმაურება საპროტესტო გამოსვლებს მარია ზახაროვა. ოკუპანტის საგარეო წარმომადგენელმა კვლავ გაიმეორა, რომ საქართველოს შიდა საქმეებში რუსეთი კი არა დასავლეთი ერევა. მან შეერთებული შტატები და ევროკავშირი ვითარების დესტაბილიზაციაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ დასავლეთს არ მოეწონა ქართველი ხალხის არჩევანი, რომელმაც საპარლამენტო არჩევნებში ხმა სტაბილურობას და ტრადიციული ფასეულობების დაცვას მისცა. ჩვენ არ ვერევით სხვა ქვეყნების შიდა საქმეებში, ამას აკეთებს დასავლეთი ყველა ეტაპზე. წინა საარჩევნო ბრძოლისას დასავლეთი ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით ხელს უგრიხავდა ქართველ ამომრჩეველს და იძულებდა მათ ხმა მიეცათ, როგორც საჭირო იყო. დასავლეთი ხომ ასე იქცევა, იგივე იყო მოლდოვაშიც. კოლოსალური ზეწოლის მიუხედავად ქართველმა ხალხმა მხარი დაუჭირა სტაბილურობას და ტრადიციულ ღირებულებებს. ანგაჟირებულმა ინსტიტუციებმა ეუთოოდერმაც კი დაადასტურეს, რომ არჩევნები კარგად იყო ორგანიზებული და კონკურენტულ გარემოში ჩატარდა. შტატებსა და ევროკავშირს, ანუ ნატოელებს, ეს არ სჭირდებათ და აგრძელებენ ყველაფერს სიტუაციის დაძაბვისთვის. მათ სჭირდებათ ქაოსი, სიტუაციის დესტაბილიზაცია კავკასიაში და ხელისუფლების შეცვლა საქართველოში.